ვაგრძელებთ საუბარს თინა ხიდაშელთან, რომელიც არის ჩვენი სტუმარი. ქალბატონ თინა, საღამოშვიდობისა კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ხართ ჩვენ სტუდიაში. საღამოშვიდობისა. ჩვენ ახლა მოვისმენთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის კომენტარი, რომლებიც უარყოფენ ყოველგვარ პოლიტიკურ კავშირს გიაუდესიანთან. გიაუდესიანი არის ის პირი, რომლისკენაც ოჯახმა, გარდაცვლილის ოჯახმა გაიშვირა ხელი. თქვენ და რომ პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რომ ეს პროცესი მიუშვა აქამდე. თქვენ როგორც მართველი კოალიციის წარმომადგენელი, რა სიტყვით, სად დაუშვა შეცდომა ხელისუფლება მთელ ამ პროცესში, ვინაიდან წინა სტუმარი მამუკარეშიძე ამბობდა, რომ ჩვენ რაღაც მივიღეთ სურათი, როდესაც სოციუმის ერთი ჯგუფი უპირისპირდება მეორესო. აი რა სიტყვით. პირველ რიგში ბუნებრივი ამინდა მიუსამძიმრა ოჯახს, ხარძიანის ოჯახს და მთელ საქართველოს, იმიტომ რომ ეს იმ ტიპის დანაშაულია, რომელიც მთელი ქვეყნის ტრაგედია არის და ცდება ერთი ოჯახის ტრაგედიას და ეს ძალიან სამწუხაროა. ნაციონალური მოძრაობის აზრები, პოზიციები ნაკლებად საინტერესოა. ეს ხა დაახლოებით იმას გავს, ჩვენ უნიათოებივართ და იმათ კავშირი რო არ აქვთ ოდესიანთან, ეს ორი ამბავი თანაბარი ჭეშმარიტება წყალებში, რა თქმა უნდა. გასაგებია დღეს მათ უნდა უარყონ ყველანაირი კავშირი. მე არავისკენ ხელს არ ვიშვერ, ძალიან არ მეჩვევია, როდესაც არ არის კონკრეტული ფაქტები, თუმცა ძალიან ბუნებრივია, ნორმალურია და ლოგიკურია, როდესაც ოჯახის წევრებს, მეგობრებს, საზოგადოების ნაწილს, რომელიც წლების განმავლობაში თვალსადევნებდა სწორედ ნაციონალური მოძრაობის კრიმინალურ საქმიანობას და გიაუდესიანის შესაბამისად, როგორც მათი ლეგიტიმური წარმომადგენლის ამ დანაშაულებში, გაუჩნდეს ასეთი ვარაუდები და გაიშვიროს პასუხისმგებლობაზე, რა სიტყვით, ვინ სად იქნა შეცდომა დაშვებული. სამართლიანობის აღდგენა, მართალია, ეს ჩემი პირადი აზრია, რომ ცოტა სადაო ტერმინია, მაგრამ მაინც ადამიანები ამ მოთხოვნით უჭერდნენ თქვენს ხელისუფლებას მხარს. რაღაც ერთი ნაწილი თუნდაც. ყოველ შემთხვევაში ის ნაწილი ნამდვილად როგორიც იყო, ისეთი ნაწილი როგორც იყო ხარძიანი, რომელიც იყო თქო დაჩაგრული წინა ხელისუფლების. ის ნაწილი, რომელიც ხმალამოღებული იბრძოდა წლების განმავლობაში რეჟიმის წინააღმდეგ და მას სხვათა შორის აი ბიზნეს წრეების ვაზაგაშვილიც უწოდეს ქსელში გამოხმაურებებში. აი სად დაუშვა ხელისუფლებამ შეცდომა? წინა სტუმრები ამბობდნენ, რომ პირველი ორი წლის განმავლობაში პროკურატურის სისუსტე და ნაკლები ტემპიც იყო ამ იმის სათავე, რომ აქამდე მივიდა პროცესი. კი, შეცდომა, მე არ ვიცი, შეიძლება ეს ძალიან ძიმე ფონია და გულწრფელობის ხარისხი განსაკუთრებით მაღალია დღეს, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე დიდი შეცდომა ხელისუფლებამ დაუშვა, როდესაც ჩვენი ხელისუფლებისთვის და შესაბამისად ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი კბილაშვილი ნაცვლიშვილის ტანდემის ხელში აღმოჩნდა. ეს იყო ჩემი აზრით ყველაზე დიდი შეცდომა. იმიტომ რომ დიახ, მე გეთანხმებით, რომ სამართლიანობის აღდგენას თუ სამართლიანობის დამკვიდრებას ტერმინებზე შეგვიძლია ვიდაოთ, მაგრამ შინაარსი გასაგებია ყველა ერთსა და იმავეს გულისხმობთ, რომ ისი საძაგლი, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში, ერთის მხრივ პასუხგაცემული უნდა ყოფილიყო და მეორის მხრივ აღარასოდეს არ უნდა განმეორდეს, ხო, შინაარსი ეს არის. ამ პროცესის სწორად წარმართვა ჩაბარდათ ადამიანებს, რომლებსაც არც ნება ქონდათ ამისი, როგორც აღმოჩნდა, და არ შეეძლოთ ამ საქმეში. ორ ადამიანზე მიდის? ანუ არა, რა თქმა უნდა, ორ ადამიანზე. ორი ადამიანი, რომელსაც გააჩერა მთელი პროცესი, რომლის სწორად წარმართვის ეგიდითაც იყო მთელი კოალიცია მოსული და ეს მხოლოდ ამ ორი ადამიანის პასუხისმგებლობაზეა საუბარი. არა, რა თქმა უნდა, ესე არის და საერთოდ ორი ადამიანი ციდან არ ჩამოვარდნა და მთელი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე. ნაცუშვილი საერთოდ თქვენი პარტიული წიახშიც იყო. იყო და ძალიან ბევრი წლის წინ იყო. მაშინ როდესაც მას პარლამენტის ხდომაზე ცემეს, ამიტომ ეს სხვადასხვა ამბებია. თუმცა ის მაშინვე ძალიან მალევე აღარ იყო უკვე პარტიის წევრი, ამიტომ არავითარ მორალურ პასუხისმგებლობას მასთან დაკავშირებით მე პირადად არ ვგრძნობ. რა შეეხება, არა, რა თქმა უნდა, ეს არ იყო ამ ორი ადამიანის პასუხისმგებლობის, არ არის მხოლოდ ამ ორი ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხი, ან რომელიმე სხვა ორის, ან კიდევ რომელიმე სხვა ორის. ეს თელი ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხია. ოღონდ ახლა მე რო გითხრათ, რომ სპორტის მინისტრი ან კულტურის მინისტრი იყო დამნაშავე იმაში, რომ ვთქვათ, ეს პროცესი სწორად ვერ წარიმართა, პირდაპირ მნიშვნელობით დამნაშავე, ესე ხო არ არის? თუმცა რაღაცა ტიპის პასუხისმგებლობას ყველა ვატარებთ, ხო? ამიტომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანებს, როდესაც ამათი თანამდებობაზე ინიშნებიან, რაღაცა კონკრეტული უბანი აქვს განპირობებული და იმ უბანზე წესრიგის დამყარება ევალება.
Teli Helisplava, Paschusgebel, Rondrogurski Amaswam, Esuko Paschusgebel, Nishnaus, Carco, Dozit, Mitromere, Agarchans Figure, Biagarchana, Nadasa, Ჩვენს კონკრეტულ სამსახურეობრივ თუ თანამდებობრივ შესაძლებლობებს საზღვარი აქვს. ამიტომ ვამბობთ ჩვენ გვარებით და სახელებით, იმიტომ ლაპარაკობთ, თორე რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ერთიანობაში და ხელისუფლების პასუხისგებლობაში. გასაგებია, ეს ერთი მძიმე კრიმინალური ფაქტია თუ რაღაც ტიპის ტენდენციის მაჩვენებელი თქვენთვის? Არა, რა თქმა უნდა ეს არ არის ერთი მძიმე კრიმინალური ფაქტი. Მე დიდი იმედი მაქვს, რომ რაიმე განსაკუთრებული ტენდენცია არ იქნება, მაგრამ დღეს უკვე აღარ არის ეს ერთი მძიმე კრიმინალური ფაქტი, იმიტომ რომ მანამდე მოხდა კიდევ უფრო მძიმე, თავისი ცინიკური ხასიათით მძიმე კრიმინალური ფაქტი, როდესაც საკუთარი შვილის საფლავზე ააფეთქეს ბატონი ორა. ამიტომ რა თქმა უნდა დღეს უკვე ვეღარ ვიტყოდ ჩვენ, რომ ეს არის ერთი განყენებული რაღაცა მოცემულობა, თუმცა შესაძლებელია რა თქმა უნდა სხვადასხვა სხვა ტიპის მიდგომა ჭირდება აბსოლუტურად გეთანხმებით და მე სრული გუშინავს თქვი ეთერში. ეს ამბავი არ იყო მომხდარი, მაგრამ უბრალოდ ამ თემაზე იყო საუბარი და დღეს იგივეს გავიმეორებ, რომ რატომღაც მაქვს სრული რწმენა პროკურატურის დღევანდელი შემადგენლობის, რომ დამოკიდებულება თუ სტრატეგია თუ ტაქტიკა გნებავთ, პრინციპულად განსხვავებული იქნება ამ შემთხვევაში, ვიდრე ეს იყო ბოლო ორი წლის განმავლობაში. ეს ახალგაზრდების გუნდი, რომელიც დღეს არის პროკურატურაში, ვფიქრობ, რომ შემძლია, ისევე როგორც შენგან საქმეთა მინისტრი, მეორე მხრივ, ვთქვათ მეორე მხრიდან, შემძლია, რომ გაუმკლავდეს ამ გამოწვევას. Ano, გამოიძიონ საქმეები. Არა მხოლოდ გამოიძიონ საქმეები. Ასევე ხარისხიანი მართსაჯულება აწარმოონ, რომ არ იყოს შემდეგ შენიშნები და კითხვის ნიშნები. Კი, ოღონდ მესამე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ეს ორივე ძალიან მნიშვნელოვანია, რაც თქვენ ძანეთ, გამოიძიონ საქმე და გამოიკოთონ პასუხისგებლები და პასუხი აგონ მათ, ისევე როგორც ხარისხიანი მართსაჯულება იყოს ქვეყანაში, მაგრამ მესამე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, რომ იმ ისეთი ფორმით წარიმართოს მთელი ეს პროცესი, რომ აღარავის სიზმარშიც კი აღარ მისის მარიც კი აღარ ნახოს იმის შესახებ, რომ ასეთი სასტიკე შეიძლება ჩაიდინოს და ეპატიოს. ეს არის ამ პროცესში მნიშვნელოვანი. იმ კითხვაზე პასუხოთ, რაც თქვენ აქამდე დამისვით, რომ ტენდენციის კიდევ უფრო განგზობადი ტენდენციის ხასიათი არ მიიღოს. უნდა ყველამ ძალიან კარგად გააცნობიეროს, რომ ძალიან მკაცრი იქნება კანონი, ძალიან მკაცრი იქნება მართსაჯულების ხელი იმ ადამიანების მიმართ, ვინც მსგავსი ტიპის დანაშაულის ჩადენას კიდევ გაბედავს ქვეყანაში. ეს ამ განცდის გაჩენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ გუშინდელი დღიდან იყავით შეთანხმებული, იქნებოდით ჩვენი სტუმარი, ჩვენ სულ სხვა დღის წესრიგი გიქონდა თქვენთან სასაუბროდ, სხვა თემები, მინდა კითხოთ ასევე ამ თემების შესახებ. პირველ რიგში და შეგიძლიათ დაადასტუროთ თუ არა, რომ გადაწყვეტილია თქვენი კომიტეტის თავმჯდომარეობა ვიქტორ დოლიძის ნაცვლად, ეხლა საქმე ეხება ევროინტეგრაციის კომიტეტს. ეს შეგვიძლია დაადასტუროთ ხოლოდ მომავალ კვირას, იმის შემდეგ რაც იქნება კენჭისყრის შედეგები. Არა, მე საუბრობ უმრავლესობაში გადაწყვეტილება. წარდგენა შემიძლია დაგიდასტუროთ და დანარჩენი კენჭისყრის. კიდევ ერთი თემა, რომელიც მომავალი კვირისთვის იქნება მთავარ თემა, ეს არის პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში. პრემიერი ამბობს, რომ არაპირებს დაესწროს, მთავრობაც თავს იკავებს, ისინი ამას კონსტიტუციით ხსნიან. თქვენ როგორ ფიქრობთ, მართლაც რაღაც ინსტიტუციური კინკლაობა თუ პერსონალური დავა ამაში? აი, გიავოლსკის კომენტარი დამამახსოვრდა განსაკუთრებით პრეზიდენტის გამოსვლისას, მოწმის სახით რომ იჯდეს პრემიერი, არ იქნება კარგიო. თქვენ როგორ ფიქრობთ, როცა მერი ესწრება პრეზიდენტის საანგარიშო გამოსვლას ყოველწლიურს პარლამენტში, ეს რაღაც დამაკნინებელი მოწმის როლია თუ არა? თქვენი კითხვა ბევრ ნაწილიანია. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ დიახ, კონსტიტუცია ამას ასეთ ვალდებულებას არ ითვალისწინებს. კი, აქ ყველა შეთანხმებული ვართ და არ ამგონია, რომ თუნდაც პრეზიდენტი დაუობდეს ამას. დღეს არავინ ამ საკითხს კითხვის შესახებ არ აყენებს, ვინც წერა კითხვით. გავიარეთ ეს თემა, გავიგეთ. ორი წელი ამაზე ვლაპარაკობთ და კიდევ ვილაპარაკებთ როგორც ჩანს. მეორე, ჩემი აზრით, მე შაშანაც ამაზრზე ვიყავი და წელსაც იგივე აზრზე ვარ, განსხვავებით ჩემი კოლეგებისგან, რომლებმა წელს აზრები შეიცვალეს. თავისუფალ დემოკრატებს გულისხმობ. თავისუფალ დემოკრატებს გულისხმობ. შეხმეც გამიჩნდა ეს შეკითხვა. მე ვფიქრობ, რომ შაშანაც ასე ვფიქრობ და წელსაც ესე ვფიქრობ, რომ თავრობა უნდა იყოს პრეზიდენტის წლიური გამოსვლის დროს. ვალდებულება არა აქვს.
დიახვადასტურებ კონსტიტუციურ. Magram es ar aris am shemtkhovashi qolaze upro mtavarde qolaze upro mishnolovan. Me am sakts zalyan martivat uqurab. Qola kveqanashi, qola tsivilizebul normalur demokratiul kveqanashi dgeba dghe, rodesats khelisufleba srula tsarzdgeba kholme sakutari mosakhleobis tsinashe. Da asati dghe rogurt tsesi aris prezidentis mimarto kartveli khalkhis უბრალოდ იმ ქვეყნის ხალხის მიმართ, სადაც ეს ხდება, ხო? ჩვენ შემთხვევაში ქართული ხალხის მიმართ. პრეზიდენტის გამოსვლა ეს არ არის. არ დააკნინებს მას ჯდომა იმ დარბაზში. არა, არავის არ აკნინებს, საერთოდ იმ დარბაზში ჯდომა პრეზიდენტს უსმენს, პარლამენტის წევრს თუ პარლამენტის თავმჯდომარეს თუ რომელიმე ფრაქციის ხელმძღვანელს, ეს არავის არ ჩვენც იხედავთ. ქვეყნის გამოსვლებს და საუბრებს, რომელიც მე პირადად საფუძვლიანი ეჭვი მაქვს არიან თანამონაწილეების სხვადასხვა დანაშაულების, რომლებიც წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ხდებოდა, მაგრამ ეს არის ფორმატი, ეს არის სახელმწიფო მართვა და ასეთი არის ამ ქვეყნის, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა დემოკრატიული ქვეყნის წესები, რომელსაც უნდა დაემორჩილო თუ კი პარლამენტის წევრი ხარ ან მთავრობის წევრი ხარ და ასე შემდეგ, ხო? მე ვფიქრობ, რომ იქ უნდა იყოს მთავრობა, უნდა ყოფილიყო შარშანა წელსაც, მომავალ წელსაც. ეს არავის არ აკნინებს, ეს პირიქით ღირსებას მატებს პირველ რიგში ამ ადამიანებს და მეორე რიგში სახელმწიფოს წარმოაჩენს ერთიანობაში. იქ უნდა იყოს ჩემი აზრით ორივე სასამართლოს თავმჯდომარე ასევე და ეს უნდა იყოს დღე, როდესაც მთელი ქვეყანა ერთად უყურებს საკუთარ ხელისუფლებას. ანიდან ჰოემდე ყველას ერთად. ეს არ ნიშნავს, რომ ხა ყველა მინისტრი უნდა იყოს, იმიტომ რომ შეიძლება სადღაც რაღაც ვიზიტია და იქ იყოს ადამიანი, მაგრამ ხვდებით, რასაც ვამბობ. კარგი, ერთი კითხვა მაქვს, ამ კვირის მთავარი თემა იყო და მომავალი კვირისაც იქნება ეჭვი მაქვს, იმიტომ რომ მომავალ კვირას გადადო აი რაიმ ოფიციალური პრეზენტაცია თავისი რეიტინგების. მაგრამ მაინც მინდა ზოგადად კითხოთ რეიტინგებზე და არა კონკრეტულად, რამდენად აუცილებელია პარტიულ და პოლიტიკურ ცხოვრებაში რეიტინგები, ვინაიდან პრემიერი გარდა იმისა, რომ აღმა სრულებელი ხელისუფლების პირველი პირია, ის კოალიციის ლიდერია, პარტიულ ცხოვრებაშია ჩართული. ის ამბობს, რომ რეიტინგები უსაქმურების საქმეა. მე გისმინეთ გუშინ თქვენ სხვა ტელევიზიის ეთერში, სადაც ფიქრობდით, რომ ეს ასე არ არის და რომ რეიტინგები მნიშვნელოვანია. არა, მე მინდა გითხოთ, როგორ ახერხებთ ურთიერთობას, პოლიტიკური სტრატეგიის დაგეგმვას ერთ გუნდში, სადაც ლიდერი ამბობს, რომ ეს უსაქმურების საქმეა და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანია. მე არ მგონია, რომ ეს ახლა ისეთი მასშტაბის და მნიშვნელობის კითხია, რაზეც შეიძლება კოალიციური ერთობა დავაყენოთ ეჭქვეშ. მე პირადად, თქვენ იცით ჩემი პოზიცია, ერთი წელი არ არის რაც მიცნობთ, მე პირადად რეიტინგების პატივისცემელ ადამიანებს არ ვეკუთვნი. ეს ცნობილი ამბავია, 10 წელი ამ კომენტარს ვაკეთებ მუდმივად იმის მიუხედავად, ვის რა რეიტინგი აქვს და მომწოს ბაკმაყოფილი ვარ თუ უკმაყოფილო, იმიტომ რომ მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს საერთოდ ისეთი ტიპის საზოგადოებაში სოციოლოგიური კვლევების მიმართ, როგორიც საქართველოა, სადაც ადამიანების მნიშვნელოვანი ნაწილი საუბრობს იმას, რაც უფრო მოდაშია, მოდით ასე ვთქვათ, რომ უნდა თქვას. მე არ მჯერა, ამას ვამბობ სრულიად გულწრფელად, მაგალითად თავი რო გავანებოთ პარტიულ რეიტინგებს, რომ საქართველოს მოსახლეობის 90% როდესმე რომელიმე ეტაპზე ფიქრობდა, რომ მაგალითად არ ვიცი, საქართველოს საერთაშორისო ამბიციები ან მაგალითად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა უფრო მნიშვნელოვანი იყო მათთვის, ვიდრე ის კონკრეტული სიღარიბე, რომელიც მათ შვილებს დააწყდა იმ მომენტში თავს. თუმცა ასე ამბობდნენ ქართველების უდიდესი უმრავლესობა 90% და უბრალოდ ამ ასეთი გულწრფელობის არ მჯერა. ეს არ ნიშნავს, რომ ან ტერიტორიული მთლიანობა არ არის ამ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი, ან საქართველოს ნატოში ინტეგრაცია. არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, მაგრამ თუ უნდა დაანომრო, მე მგონია, რომ შენ შულს რო შეა, ეს ყოველთვის ნომერი პირველი პრობლემაა და მე მომდის ყველა დანარჩენი, მაგრამ ქართველები ამბობდნენ ხოლმე სხვა რამეს, იმიტომ რომ ის უფრო მოდაში იყო, რომ გეთქვა. ქართველებიც ასე იქცეოდნენ, ჩეხებიც მანამ სანამ სრულყოფილ დემოკრატიად იქცნენ, პოლონელებიც და ასე შემდეგ. მაგრამ ამის მიუხედავად თქვენ ზოგადად რეიტინგები ტენდენციებს რეიტინგები აჩვენებს და მე ამასაც ყოველთვის ვამბობდი, რომ ტენდენციებისთვისაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს რიცხვები ნაკლებად საინტერესოა. ჩემი აზრით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია მუდმივად კონდეს კომუნიკაცია საზოგადო და სადაც გვაქვს პრობლემა. გასაგებია. აი ამას უნდა მივხედოთ, რომ ველაპარაკოთ უფრო მეტი ჩვენს მოსახლეობას და უფრო მარტივ ენაზე ველაპარაკოთ, უფრო გასაგები ენაზე ავუხსნათ, რასაკეთებს დღეს, რასაკეთებდა გუშინ და რას გეგმავს ხვალ საქართველოს ხელისუფლება მისი ამა თუ იმ პრობლემის მოსაგვარებლად. კარგ მაგალითად მოგიყვანთ, გიორგი,
კურიკაშვილის გამოსვლა საკომიტეტო მოსმენაზე, რომელიც ჩემი აზრით იყო ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი ამ ხელისუფლების პირობებში პარლამენტში მოსული მინისტრის გამოსვლიდან მოგვისმენია. და მე ყველას ვურჩევდი, რომ აი ეს კომუნიკაცია გავაგრძელოთ ამ ფორმატში და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი რეკლამის შემდეგ.